Economicisada, economicuri politicis comitetma, USAID's economicuri martelobis programis finansori mkharda cherit tsinandalshi turizmis maregulirebeli kanon mdeblobis srulqopis miznit sakartvelos turizmis asotsiatsiebis sajaro da kerdzo sektoris tsarmomadgenlebtan shekhvedra gamarta ori dghis ganmavlobashi David Tsongulashvilis khelmzganelobit turizmis shesakheb kanon proyektis irgvli mshelova gaimarta romelits 6 tsiritat temas moitsavs ekonomikis ministris moadgilis Mariam Khruvishvilis tkmit turizmis შესახებ კანონ პროექტის განახლებაზე და დახვეწაზე ფართო ჩართულობით მუშაობა განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. კანონი, რომელიც დღეს არის ტურიზმის სექტორში, ვერ აკმაყოფილებს იმ გამოწვევას, რომელიც ამ სექტორში არსებობს. ერთის მხრივ, როგორც მიმდინარეობს კანონ პროექტის დაახლოება და ჰარმონიზაცია ევროპულ კანონმდებლობასთან, მეორის მხრივ არის გამოწვევები, რომ ბიზნესი უფრო სტაბილურად განვითარდეს და იყოს ჩვენი ქვეყანა უფრო მიმზიდველი უცხოელი ტურისტებისთვის. ფიქრობთ, რომ ეს არის ინკლუზიური პროცესი, რომელიც გულისხმობს, რომ საკმაოდ ბევრი დარგი ტურისტული სექტორიდან არის წარმოდგენილი ამ პროცესში, რაც საშუალებას აძლევს ყველა დარგის წარმომადგენლის ხმა იყოს გაგონილი. მნიშვნელობა ამ ყველაფრის არის უდიდესი ჩვენი ქვეყნის ტურიზმის სექტორისთვის, რადგან ამ პროცესის ფარგლებში ჩვენ შევძლებთ გავაძლიეროთ ტურიზმის კერძო სექტორი, ისე რომ არ მოხდეს დარგში მკაცრი ჩარევები და შესაბამისი რეგულირება, მაგრამ ამავდროულად ჩვენ შემოვიტანოთ მეტი ევროპული სტანდარტი ჩვენი ქვეყნის ტურიზმის ინდუსტრიაში, რაც რა თქმა უნდა იქნება ხელშემწყობი დარგის გაძლიერებისთვის. გარემოს დაცვის